7 წუთიანი მაკიაჟი მხოლოდ 8 ბიუჯეტური პროდუქტით. სახეს არ ვიტენიანებ, რადგან ვისვამ კიკოს foundation-ს, მიშას BB კრემს, ერთმანეთში ვურევთ, Essence-ის ტუში, OG-ს ჰაილაითერი, Essence-ის ტუჩის ფანქარი, Nivea-ს ტინდი, ეს არაბიუჯეტური ჰაილაითერი, MAC-ის თვალის ფანქარი. მაქვს ასევე თემუს ორლარიანი და იგივე არის. ასევე მაქვს ძველი ტუში წარბებისთვის. ასევე მაქვს მინი სპონჟი ტონალურის გადასანაწილებლად. აი ესე უნდა გადავინაწილოთ. პირველ რიგში სასურველი ფერისთვის ვურევთ ტონალურებს. გადავინაწილებთ კარგად, რადგან მთავარი არის, რომ კარგად გადავინაწილოთ ტონალური და ავირჩიოთ ზუსტად შესაფერისი ფერი. ეს არის ჰაილაითერი, მაგრამ მე როგორც რუმიანად ეგრეთ წოდებულად ვხმარობ. შემდეგ აუცილებლად უნდა გავისწოროთ. რა თქმა უნდა, ჰაილაითერი, რომელიც ძალიან ბევრი არის ჩემს მაკიაჟში და არასდროს არ არის ბევრი ზოგადად მაკიაჟისთვის. აქ თითებით ვინაწილებ, ხედავთ, რადგან ესე უფრო კომფორტულია. შემდეგ ვისვამთ ფანქარს, რომელსაც მე ძალიან იოლად ვისვამ. ამას სხვა დროს განახებთ. ტუში და ასევე ძველი ტუში, რომლითაც ვისწორებ ჩემს წარბებს უბრალოდ, რომელიც უკვე გამხმარია და მხოლოდ და მხოლოდ სავარცხლის ფუნქცია აქვს წარბებისთვის. და შემდეგ ვიწყებთ უკვე ტუჩის ფანქრით, რომელიც ჩემთვის ძალიან საყვარელი ფერი არის. და შემდეგ, რა თქმა უნდა, ნივეას პომადა, რომელიც სავარაუდოდ, როგორც ეწერა, არის ტინდი, რომელიც საკმაოდ ბიუჯეტური, ლამაზი და ეფექტური არის. ყველას გირჩევთ, რა თქმა უნდა, ამ პომადის ყიდვას. და აი ისეთ საბოლოო შედეგი ყოველდღიური მაკიაჟის, რომელიც შეგეძლიათ ყველამ გაიკეთოთ ბიუჯეტურ ფასად, რა თქმა უნდა, და რომელიც ყოველდღე იმსახურებს კომპლიმენტს და ასევე ყოველთვის ყველას უჩნდება კითხვა თუ რა განსაკუთრებულ პროდუქტებს ვხმარობ, მაგრამ როგორც ხედავთ, არაფერი განსაკუთრებული.